ევროკავშირის ელჩი კი საქართველოში პაველ ჰერჩინსკი ხელისუფლებას კიდევ ერთხელ შეახსენებს, რომ ევროკავშირის კარი ღიაა, თუმცა ამ კარში შესასვლელად აუცილებელია მეტი რეფორმა, პროგრესის ჩვენება და სისწრაფე. ჰერჩინსკიმ ფაქტობრივად გაიმეორა დასავლელი პარტნიორების მოწოდებები, რომელიც ოცნებას აღიზიანებს, დისკრედიტაციით პასუხობს. ევროპული საბჭო უსამართლობაში ამჯერად პარლამენტის თავმჯდომარემ დაადანაშაულა იმისთვის, რომ საბჭომ ბოსნია-ჰერცეგოვინასთან მოლაპარაკებების გახსნას დაუჭირა მხარი. პაპუაშვილი გადაწყვეტილებას ევროკავშირის მხრიდან ქართველი ხალხის დაჩაგვრად აფასებს. Რა უთხრა ბრიუსელის შემდეგ ივანიშვილის პარტიას ევროკავშირის ელჩმა უკვე თბილისში ლუკა ხაჩიძე მოისმინა ეს განცხადებები. Და შეიძლება ითქვას, რომ ევროკავშირის ელჩმა დღეს პირდაპირ არ უპასუხა პარლამენტის სპიკერს შალვა პაპუაშვილს, რომელმაც ევროკავშირი ბლოკი დაადანაშაულა უსამართლობაში როგორც საქართველოს, ასევე ქართველი ხალხის მიმართ, თუმცა ელჩმა შეიძლება ითქვას დიპლომატიურად მიუთითა ოცნებას, რომ მიხედოს თავის საქმეს, რაც ამ შემთხვევაში არის ის, რომ ქვეყანამ სერიოზული ხელშესახები პროგრესი აჩვენოს 9 ნაბიჯის შესრულების კუთხით. ელჩმა თქვა, რომ ყველა ნაბიჯი არის მნიშვნელოვანი, რომ პროგრესი უნდა დაფიქსირდეს, ის უნდა იყოს ნათელი და ასევე მიუთითა ამ რეკომენდაციების ნაბიჯების შესრულების ტემპზეც. Ანუ სიჩქარეზე ელჩმა თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს დააფიქსიროს, რომ მას რეალურად სურს გახდეს ამ ბლოკის წევრი. The leaders have encouraged Georgia to step up. ლიდერებმა მოუწოდეს საქართველოს დააჩქაროს ძალისხმევა რეფორმების შესასრულებლად. 9 ნაბიჯთან დაკავშირებით. დრო ჯერ კიდევ არის და იმედი მაქვს საქართველოს პროგრესს მიაღწევს, რომ გადავიდეს შემდგომ ნაბიჯზე, წევრობისთვის მოლაპარაკებების გახსნაზე. Თუმცა ეს მოითხოვს სერიოზულ სამუშაოებს. დრო იწურება, საგზაო რუკა ნათელია, არსებობს 9 ნაბიჯი. ეს მხოლოდ ერთ გვერდზეა და მასზე შავი თეთრზე წერია, რა უნდა გაკეთდეს და ჩვენს ველოდებით. ევროკავშირმა გახსნა კარი, საქართველო არის კანდიდატი ქვეყანა. Ახლა ქართველებზეა დამოკიდებული ამ კარში შესვლა. ეს კარი ერთად უნდა გაიაროთ. ერთიანობა არის უმნიშვნელოვანესი. ყველამ უნდა იმუშაოს ერთად კონსტრუქციულად. Მაგრამ რამდენად სწრაფად გააკეთებთ, თქვენზეა დამოკიდებული. Თუ რაღაც მიზეზების გამო ფიქრობთ, რომ უფრო მეტი დრო გჭირდებათ, ან არსებობს სხვა პრიორიტეტი, ვიდრე ევროინტეგრაცია, ეს თქვენი არჩევანია. ევროკავშირი პატივცემს, რა არჩევანიც აქ თბილისში გაკეთდება. ევროკავშირის უსამართლობაში დადანაშაულებას ექსპერტები უწოდებენ მტრულ რიტორიკას, რომელიც მათივე შეფასებით ჩვენს ქვეყანას არაფერ კარგს არ მოუტანს. ისინი ამბობენ, რომ ბოსნია-ჰერცეგოვინა წლებია უკვე არის გაფართოების მონაწილე. ქვეყანამ 2016 წელს გააკეთა განაცხადი, რომ სურდა გამხდარიყო ევროკავშირის წევრი, 2022 წელს კი მიიღო კანდიდატის სტატუსი და მთელი ამ წლების განმავლობაში ბოსნია-ჰერცეგოვინამ აჩვენა პროგრესი რეფორმების კუთხით. ჩვენი რესპონდენტები, ექსპერტები ამბობენ, რომ საქართველო მას უნდა აჩვენოს ხელშესახების შედეგი და პროგრესი, როდესაც საუბარი არის 9 რეკომენდაციაზე, ისინი ამბობენ, რომ ქვეყანას არაფერს არ მოუტანს ეს მტრული რიტორიკა და ასევე მტრული კონკურენცია სხვა ქვეყნებთან, მათ შორის ისინი ბუნებრივია ასახელებენ მოლდოვას და უკრაინას. როგორც იცით, საქართველოს ხელისუფლება ძალიან დიდი ხანია მას შემდგომ, რაც ამ ორმა ქვეყანამ მიიღო კანდიდატის სტატუსი და საქართველოს მხოლოდ ევროპული პერსპექტივა ამტკიცებს იმას, რომ თითქოს გადაწყვეტილება იყო უსამართლო და რომ სწორედ ამ გადაწყვეტილების ფონზე, როგორც საქართველოში, ასევე როგორც ისინი უწოდებენ გლობალური ომის პარტიის წევრებიც, ცდილობდნენ, რომ ჩვენს ქვეყანაში ყოფილიყო არეულობა. Მსგავსი ტიპის განცხადებები, რომ ჩვენ ვიღაც უსამართლოდ მოგვეპყრო, მართლა უსამართლოა ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან მიმართებაში, რომლებმაც ყველანაირად შეგვიწყეს ხელი იმისთვის, რომ საქართველოს მიიღო კანდიდატის სტატუსი. ევროკავშირს არ დაუმალავს, რომ საქართველო მხოლოდ 3 პრიორიტეტი შეასრულა, 12 პრიორიტეტიდან, თუმცა მიუხედავად ამისა, სწორედ ქართველი ხალხის მიერ კაფიოდ გამოხატული პროევროპული არჩევანის გამო მოგვცეს კანდიდატის სტატუსი, რაც რა თქმა უნდა იყო ძალიან კარგი სტრატეგიულად ჩვენი ქვეყნისთვის. Ამიტომ განცხადება, რომ რაღაც ევროკავშირი უსამართლოდ გვექცევა, მაშინ როდესაც ჩვენ რეფორმებს ვახორციელებთ, არასწორი არის. საქართველოს ხელისუფლება არ ახორციელებს იმ რეფორმებს, რომლებიც არამარტო ევროკავშირმა მოგთხოვა, არამედ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის. ჩვენ არ გვყავს დამოუკიდებელი სასამართლო, სასამართლოს მიმართულებით ნაბიჯებია გადასადგმელი და ხელისუფლებამ თქვა, რომ მე ამ ნაბიჯებს არ გადავდგავ. მიუხედავად იმისა, რომ ცხადია გაფართოების პოლიტიკამ შეიძინა პოლიტიზირებული და გეოპოლიტიკური სახე, ის მაინც არჩება, ასე ვთქვათ, დამსახურებას დაფუძნებული პოლიტიკა. Ჩვენ ჯერჯერობით გვჭირდება შემდგომი ნაბიჯების გადადგმა. პირველ რიგში ეს იქნება არჩევნების ჩატარება მაქსიმალურად სამართლიანი და უსაფრთხო რეჟიმში, ასე არა კონსტრუქციული რიტორიკა საქართველოს არ წაადგება. ჩვენ უნდა ვიყოთ ორიენტირებული იმაზე, რომ ის ცხრა ნაბიჯი, რაც გვაქვს ეტაპი, ეს შესრულდეს მაქსიმალურად, რომ საქართველომ გააგრძელოს გზა რეფორმების მიმართულებით, განსაკუთრებული ყურადღება მიექცეს, რაც ცხადია, ჩვენი საგარეო პოლიტიკის კიდევ უფრო დაახლოებას, რაშიც ჩვენ ჩამოხრჩებით ევროკავშირის საგარეო პოლიტიკას, თანამშრომლობა და კოლაბორაცია უნდა იყოს ევროკავშირის თამდევი გზა და რიტორიკა და არა აი ესეთი ცოტა არ იყოს და მტრული, რომელიც ვფიქრობ, რომ არა კონსტრუქციულია. Ევროკავშირი უსამართლობაში დღეს პარლამენტის სპიკერმა შალვა პაპუაშვილმა დაადანაშაულა, მან თქვა, რომ უსამართლო იყო გადაწყვეტილება, რომელიც გუშინ გახდა ცნობილი, როდესაც ევროპულმა საბჭომ გამოაცხადა, რომ ის მოლაპარაკებებს იწყებს ბოსნია-ჰერცეგოვინასთან. პაპუაშვილმა ასევე თქვა, რომ ქართველი ხალხი ბლოკის მხრიდან იჩაგრება.